კვლავ განხილვის თემა სადაო კანონ პროექტი. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ დოკუმენტის ირგვლივ ურთიერთბრალდებები არ წყდება. ინიციატივას ორშაბათს იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე პირველი მოსმენით განიხილავენ. ხელისუფლების ოპონენტები ქართულ ოცნებას მწვავე დაკრიტიკებენ და პროექტს რუსეთში უკვე მოქმედი კანონის ანალოგად მიიჩნევენ. მართულ გუნდში აღნიშნულს ფინანსური გამჭვირვალობით ხსნიან. შეგახსენებთ, რომ პროექტი უცხოეთიდან დაფინანსებულ არასამთავრობო და მედია ორგანიზაციებს ყოველწლიურად ფინანსური დეკლარაციების და დონორებისგან მიღებული ხების მიზნობრიობის წარდგენას ავალდებულებს. ეს ეხება მხოლოდ მათ, რომელთა შემოსავლის 20%-ზე მეტი უცხოეთიდან ფინანსდება. ფიანი კანონის არსი არის რუსული. კითხეთ ერთი ოცნების ხელისუფლებას, ერთი პუნქტი გითხრას, რომელიც რუსული არ არის. რუსული ეს კანონი და ქართულ ხალხმა რუსული დაარქვა ამ კანონს. გავიმეორებ რატო? იმიტომ რომ ერთი მხრივ ის ერთი წეში აყენებს ჩვენი ქვეყნის პარტნიორებს და ჩვენი ქვეყნის მტერს რუსეთს და მეორე იმიტომ რომ საზოგადოების დახლეჩვას, იარლიღების მიკერებას ემსახურება. ამიტომ არის თუ კი ვინმეს საქართველოში უნდა და თუ კი ვინმეს მიზანია საქართველოში ქართველი ხალხის ერთმანეთზე გადამტერება და დახლეჩვა, ეს არის რუსეთი. ეს კანონი არის ამაზრზენი რუსული კანონი. სიტყვა სიტყვით ნათარგმნი. რუსეთში მიღებული კანონისგან რის შედეგადაც საერთო ჯამში რუსეთში რა მოხდა. არასამთავრობო ორგანიზაციები გაქრა და კრიტიკული აზრი გაქრა, რატო გააკეთეს რუსეთმა ნავალნი თავისი ჟურნალისტური გამოძიებებით, ანტიკორუფციული ფილმებით, ნერვებს უშლიდა პუტინს, კადიროვს ხვებს და უბრალოდ გააუქმეს არასამთავრობო ორგანიზაციები. იგივე უნდა გააკეთონ საქართველოში, იგივე უნდა გააკეთოს ქართულმა ოცნებამ, როგორც ჩანს რუსეთის კარნახით და მითითებით. არაფერს საერთო გამჭვირვალობასთან არ აქვს. ეს კანონი ეწინააღმდეგება ჩვენს მისწრაფებებს, ზოგადად დასავლეთის მიმართულებით, ამერიკის მიმართულებით და სინამდვილეში თესავს შულს ჩვენს პარტნიორებს შორის და საზოგადოებაში პარტნიორების მიმართ. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ამ კანონის მიღებაში ვერ ვიტყვი, რომ ხელი შეუშალოთ არქლოსნებას ყავს საკმარის უმრავლესობა, მაგრამ საზოგადოების ინფორმირება მოახდინოთ დეტალური ყველაფერთან დაკავშირებით. იმდენად ნათელია განსხვავება და იმდენად დიდია განსხვავება რუსულ კანონსა და ჩვენ კანონპროექტ შორის, რომ ამ თემაზე შემოსვლა დისკუსიაში რასაკვირველია არ არის მომგებიანი რადიკალური ოპოზიციის ამასთან დაკავშირებით არგუმენტი ის, რომ არ შევიდეთ აი ამ ძიებაში და მხოლოდ ვიძახოთ, რომ ეს არის რუსული კანონი, რასაკვირველია იმენად უსუსური გახთა, რომ გადაწყვიტეს, რომ საერთოდ არ შევიდნენ არანაირ სამართლებრივ გარჩევაში ამ თემის. ან თუ რაღაცაში გარჩევაში შევლენ, იმდენად დიდი სიცრუე თქვან, რომელიც ყველანაირ ზღვარს სცილდება და პირდაპირ ქვია პოლიტიკური მრუშობა.